მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. ჩვენ ვიმყოფებით ტაროს არხზე, მე და თქვენ და თქვენთვის გაიშლება სალვადორ დალის ტარო ასეთ თემაზე. ტაროს გაშვა უბრალოდ შეყვარებულებზე. მოდით ნახოთ, როგორ ხედავთ თქვენ, ვინ შეყვარებული ხართ. მოდით. Umravlesoba, visat, a intereseps taros informația, aris șeparepuli. Umravlesoba, a intereseps partnioris căznobebi, partnioris nabijebi, tu rana bijeps catmutgavs, rasizas, rasit was getuit, rugor ramisi survili, ramdinat sursmas, kventan darcena, an utiotopidan gazla, saltot arsebops tuara, ai gareșepiri, vins gishlit hels. Moglet, ai bevri nuanse biarse vopsho, fnahot aparogor hedavs amurtier tobas. Aro gaishleba, nu o variantat modit, an sam variantat gaishalos modit. Aro skashla shavare bulebze sam variantat. Arara, uprosurat schemis mihedvit ušli. Sam variantat virgamova, schemis mihedvit ušli. Ezeigi. Პირველი იქნება, როგორ გხედავთ თქვენ, ახლა როგორ გხედავთ თქვენს ურთიერთობას, თქვენ ორს როგორ გხედავთ. Მეორე, როგორ ხედავთ სამყარო თქვენს ურთიერთობას. Როგორ ხედავთ სამყარო თქვენს ურთიერთობას. Მისი დაფარული ფიქრები. Რაც უნდა იცოდეთ და არ იცით. Მეოთხე, რა არის ის ძალა, რაც გიწყობთ ხელს ამ ურთიერთობაში რომ იყოთ და საერთოდ ამ ურთიერთობას რა ძალა, რა ენერგიები უწყობენ ხელს. Მეხუთე, რა არის ის ძალა, რაც გიშლით ხელს. Ესე იგი, რაც გიწყობთ ხელს და რაც უშლის ხელს. Და მეექვსე, თქვენი ერთად ყოფნა სამომავლოდ, როგორ ხედავს ამას და პირველი. Როგორ ხედავთ ორივეს ეხლა. Და ეგრევე გამოჩნდა მესამე პირი, რომელიც ძალიან ცუდად და უარყოფითად მოქმედებს ამ ურთიერთობაზე. Ყველანაირად ცდილობს, რომ ეს ურთიერთობა დაარღვიოს. Ეს არის უფრო მოზრდილი ადამიანი. Ასაკში ადამიანი ამ ადამიანზე ვერ ვიტყურო ახალგაზრდა. Სხვათა შორის არ არის თავისი ცხოვრებით კმაყოფილი, უბედურია ეს ადამიანი. უკმაყოფილოა თავისი პირადი ცხოვრებით და მას განუზრახავს, რომ რაღაცნაირად ცხვირი ჩაყოს სხვების ცხოვრებაში, სხვებს მოუშხამოს ცხოვრება და რაღაცნაირად აი ცდილობს, რომ თქვენი ურთიერთობა გააფუჭოს რამენაირად. Სიტყვით, ინფორმაციულად, ქცევებით. Ნახოთ აბა ამ ადამიანის უნარები, როგორ ხედავს სალვადორ დალის ტარო. Დარჩით ვიდეოს ბოლომდე, შეიძლება თქვენ ამოიცნოთ თქვენი თავი აი ამ ინფორმაციაში, ამ ინფორმაციის წაკითხვის დროს. Მოკლედ ეს ქალბატონი უშლის ხელს, გიშლით ორივეს ხელს, აი ამ ურთიერთობას, აი თავისუფლებას გიკლავთ რა, თავისუფლებას. Და ცდილობს, რომ აი ეს თავისუფალი მოძრაობა, აი ეს რაღაც სასიყვარულო მოძრაობები ხო, აი რაღაცა შეხვედრები, გასეირნებები, ფიქრები, რაღაცნაირად შეგიშალოთ მოკლედ ხელი. Ხო, ესე იგი ამ ადამიანის ფიქრები, აქ ჩანს რომ ამ ქალბატონის პირადი საკითხები არის პირდაპირ გაყინული, ჩაკირული. Მას მისთვის არ არსებობს არავისე, არ არსებობს მისთვის აი სიყვარული, პირადი ცხოვრება და ასე შემდეგ. მას ჰქონდა ახალგაზრდობაში აი ესეთი ისტორია, ყავდა შეყვარებული. Კი ბატონო, აქ ჩანს ესეთი ტიპი. ეს ადამიანი, ეს ქალბატონი უფრო პრაგმატული პიროვნებაა, იცით, უფრო ფინანსურ კეთილდღეობისთვის ფიქრობდა მთელი ცხოვრება, მაგრამ ასაკი რომ შეეპარა, მერე უკვე მიხვდა რომ პირადი ცხოვრებისთვისაც უნდა დაეთმო ყურადღება, რასაც ნანობს. Მეორე, როგორ ხედავს სამყარო თქვენს ურთიერთობას, ნახოთ. Როგორ ხედავს სამყარო თქვენს ურთიერთობას. Აქ ჩანს მისი გრძნობები თქვენს მიმართ.
მისი გრძნობები მას გონია, რომ ეს ურთიერთობა რაღაცნაირად უნდა დასრულდეს, თუ დასრულდა უკვე, რაღაცა შიშები აქვს და ფიქრები აქვს, იცით, რაღაც აი ასეთი. ფიქრები აქვს, რომ აი მე ხომ არ წავიდა ჩემგან, ნერვიულობს. Შეიძლება სვავს კიდევაც ალკოჰოლს ან მოსაწევს, რომ აი რაღაცნაირად ჩაიხშოს, აი ეს ნერვიულობა, ეს ემოციები, ეს ფიქრები. Депресияшია. Უენერგიოთ. Რასაც აკეთებს ყველაფერს, როგორ იცით, აი მექანიკურად აკეთებს და ძირითადად ეფიქრება სულ თქვენზე. თქვენზე ფიქრში არის აი არ ვიცი, მთრალი, ასე ვთქვათ, თქვენზე ფიქრით არის მთრალი. აი რაღაცა ესეთი. სადაც მიდგება, სადაც მოდგება, სულ თქვენზე ფიქრობს, სულ თქვენ უდგეხართ თვალწინ. Მესამე, მისი დაფარული ფიქრები, რაც აწუხებს და ამძიმებს მის ხასიათს თქვენს მიმართ. აბა ვნახოთ მისი დაფარული ფიქრები. მისი დაფარული ფიქრები, ნახეთ, აი აქ ჩანს. მისი დიდი სურვილი, რომ იყოს თქვენთან, მაგრამ რაღაცა ბარიერია თქვენ შორის, დისტანცია თქვენ შორის. დისტანცია. ნახეთ, ქალბატონის თავზე არის შავი ღრუბელი. Șavi grubeli, es rasmoas avepsicit, rom ragața aperheps, ragața acerheps, am calbaton, ragați scamo ica vepstaus. Tkentan mi martebași, mamagați survili ceansac, pirdapir, ai zalien didi, magram calbatoni ica vepstaus. Ai seti urtir tuba ceans. Șemdec. Misi დაფარული ფიქრები, ხო, amaze საუბრობდით. Misi დაფარული ფიქრები არის ის, რომ აი amas ფიქრობს, რომ თქვენ არ ინდომებთ მასთან ურთიერთობას და amaze აქვს მას კითხვის ნიშნები, რომ თქვენ რომ გიყვარდეთ ჭეშმარიტად, ხო, სინამდვილეში რომ გიყვარდეთ, მაშინ ხომ არ იქნებოდა არავითარ დაბრკოლება, ხო? Სიყვარული ისეთი ძალაა, რომ ადამიანი მთებს გადადგავს, რა დააკავებს. Სწორედ ამაზე ეფიქრება ამ ადამიანს, რომ თქვენ არ გიყვართ ისე, ის როგორც მას უყვარხართ. Აი ამ დარდებში ეს ადამიანი. Მეოთხე, რა არის ის ძალა, რაც გიწყობთ ხელს, აი ამ ურთიერთობას. Ესე იგი არის დისტანცია, თქვენი ფიქრები ჩანს, მაგრამ რაღაც დაბრკოლება კი არა და რაღაც იკავებთ თავს, რომ გადადგათ ნაბიჯი. Ai აქ ესეთი situația. Ხო, რას ვამბობდი? Ხო, შემდეგ მეოთხე, რა არის ის ძალა, რაც გიწყობთ ხელს? Ნახოთ, ეს არის მეოთხე, აი აქ. Რა არის ის ძალა, რაც გიწყობთ ხელს? Რა არის ის ძალა, რაც გიწყობთ ხელს? Ეს არის პრინციპულობა, მამაკაცის მხრიდან. Ცოტა არ იყოს სიბრაზეში, სიბრაზეშიც კი გადადის მისი აი ეს დაიღალა გრძნობებით, დაიღალა დიდი სიყვარულით და უკმაყოფილოა. უკმაყოფილოა იმით, რომ ვერაფრით ვერ მოიგო მთლიანად, აი თქვენი გული, რაღაცა კითხვის ნიშნები ვერასვენებს ამ ადამიანს, კითხვის ნიშნები. Თუმცა იცით რა არის, მინდა გითხრათ, რომ თქვენც გაქვთ გრძნობები, მაგრამ რატომ იკავებთ თავს? რატომ იკავებთ თავს? აბა ვნახოთ ერთი თქვენზე დავუსვათ შეკითხვა. Ratom იკავებთ თავს. Როგორ ხედავთ, აბა შევხედოთ. Ratom იკავებთ თავს. Ჯერ ერთი ნახეთ, დისტანციურად ხართ ერთმანეთთან, დაშორებულები. Შორი მანძილი გაშორებთ. თქვენი ფიქრები არის. Კი, არის თქვენი ფიქრები. Araperi ar იცვლება, იცით, ძალიან stagnațiuria ეს ურთიერთობა. Araperi ar ვითარდება. Arts ertis mkhares, nabijis gadadgma ar aris. Tu nabits ar gadadgavt, mashin rogor ikneba tsinsla. Da raselodebit mashin saertot, tu nabits ar gadadgavt. Andros chans orives mkhridan gznobebi. Mis mkhares upro. Ეს ადამიანი თან რაღაც გზაზე დაძდგას და თან თქვენს კენ იყურება.
Nahet, ai Salvador Dali mai iase daguihata. Hedat, esadamien, tang zazet gazda, tang kvenkeni oreba, tkveni achrdili dazdevs, amadamians. Tachidan gamodiner misi sevdat saris. Shemdek mehute, raris izala razgishlit hels, amutirtobashi. Raris izala. Ashgarat, ai tkveni urtirtoba, tkven orive. Saci roeb, tragați aiam relvarebis, gadalahvas, ai rogoț dinaris ori napirit armoid, când etnapir ziare relva, meurnapir ziare simșuide, ai esunda gadalahos, tavaria es gadalahot, dar mereu că dam șuide bapa la peri. Mereu că la peri, chatgeba tavis alapotși, la peri taerkmeva tavisi saheli. Am tavaria es mohtes, modit nahot ramdinatari perspectiva. Rom tkven orivem gadalahot ai es ragatsa bari. Nakhit ragatsa gishlit khels. Ragatsa gishlit khels es aris titkos bevri adamianis kheli urevia am urtiertobashi. Vigats vigatsebi. Nakhit kaosia. Sheliba itkvaso kaosia. Zalian. Aiseti situația. Ari simt steulul barom ragaz gait anot tkveni. Magram zalian gartulebulia situația. Zalian titkos ai samqarodan kharitski getqobat ragaz samqaro gidgat gverdit. Gekhmarebat, magram aitsitznelia bevri tsinaagdekobis gadatsev gadalakhva gitsevt bevri tsinaagdekobis. Tikos adamianebi gecinaagdegebian orives orives kalbatonsats da tkvens. Tikos arundat tkveni urtiertoba ro gagzeldes. Me esu fikrob am kartidan arundat zalien bevri kheli gishlit khels. Bevri khelebi chans nakhet ai erevian. Am urtiertobashi. Qela ambobs tavis satkmels titkos. Da ak iqo kidev erti shegitva, ra aris izala rats giqobt khels, kho es romeli iqo meotkhe. Kho, rats giqobt khels, es ari tkveni printsipuloba. Tkven rom aseti printsipuli ar qodat, tkven rom amkhela gznoba ar khondet, amdekhans daishlebodit ukve da miwiqebas mietsemodit. Orive. Arceti agari pikrebdit ertmanets. Tkven khart ak urtiertobis tsamqani. Tkven. Modit vnakhot me6-se. Me6-se da bolo. Tkveni ertat qopna samomavlot. Tkveni ertat qopna, kinat gachvenot. Mi ar vitsi reebi moxteba tkven tskhorebashi. Ragats bevri ramis gadalakhva mogitsevt. Bevri ramis. Ilaparakebt kidevac dialogits moqveba ikit aket isit sitqvis tavisas tkven sitqvit tkvensas magram sabolot chankhart ertat ert navshi didi betnireba didi kmaqopileba chans 10-ianis monetebi amovida tkven tsarmovidginet artsvelodi ai aseti ambebis mere 10-ianis monetebi anu tkveni shekhvedra tkveni shekhvedra tkveni ertat qopna tkveni saubrebi da tkveni urtiertobis gagzeleba. Ai arvici sahtatvar darchenili, namdulat arvelodi. Kho, nu ce gamushta kidevats ro samqaro giqobt khels. Ai miuxedavat bevri adamianis chartulobisa da bevri adamianis kheli sheshlisa. Ak aris maits khardajera samqarodan. E batono, es amovida. Kho, akats amovida ro es kalbatoni tavs ikavebs. Tkveni chapikrebuli pironeba da ai shekhvedrats, nu sabolot gamochsa shekhvedra. Itsit rari, es ari ekhla orive skesis tsarmomadgenlebs, rogorc mamakatsebs da aseve kalbatonebs. Akro vtkvi kalbatoni tavs ikavebs. Ეს შეიძლება იყოს თქვენი პარტნიორი მამაკაციც. თქვენი პარტნიორი, რომელიც თავს იკავებს. ხო, ნუ აი რაღაც ესეთი სიტუაცია. მაგრამ აქ უფრო საუბარია ქალბატონზე. ქალბატონზეა საუბარი.
Ara, ara, ara. Is calbatonia. Calbatonia romelis tavsi kaebs. Verse, verse utsli, imito ro skesi ak ari calbatoni. Calbatoni romelis tavsi kaebs am urtiertobaze, imitom rom ragatsa aris mizezi. Ragatsis gamo. Nahet, kidev shegaxsenebt, tavze ari ragatsa shavi ghrubeli. Shavi ghrubeli romelits aris arsebobs. Arsolidan modis. Ეს არის ცუდი მოგონება, ცუდი რაღაცა მოვლენა, რომლის გამოც ეს ადამიანი, აი ეს ქალბატონი იკავებს თავს. Მაგრამ რაც არ უნდა თავს იკავებდეს, რაც არ უნდა არ უნდოდეს, მაგრამ უნდა სურს, სურს. Ურთიერთობის გაგრძელება, ნუ ფაქტია, გამოჩნდა აი აქ. Გამოჩნდა აქ და სხვათაშორის აქაც ჩანს, აი აქ. Ეს არის მეორე არკანი. Როგორ ხედავს სამყარო თქვენს ურთიერთობას? Აი ასე ხედავს. თქვენ ჩაფიქრებ უპიროვნებას. Გონია რომ ეს ურთიერთობა გაჩერდა, შეწყდა, დასრულდა. Მაგრამ სინამდვილეში გრძელდება. Გრძელდება და დასასრულიც და გაგრძელებაც აი ასეთი ექნება. Თქვენი ერთად ყოფნა სამომავლოდ. Vai, aveți răgăt să ne răsați amunot ca mi-harta, ia să fim bolog artii. Modit, ai am bolog artii, kidev amovi, repte, dava dast urep, argit, ertiori arcanit, dava dast urep, ai am informația, dava zustot. Ramdina tarișe s-a zlebelirom, es urtir toba, ca grțel test, kveni ertat opnit. Ახოთ შეკითხვა არის რამდენად არის პერსპექტივა რომ თქვენი ერთად ოფნა გაგრძელდეს. Კი ბატონო, ნახეთ, ამოვიდა მონეტების რაინდი, უზარმაზარი დიდი სურვილი აქვს თქვენთან ურთიერთობის გაგრძელების. Თუმცა ამ ეტაპზე ერთ ადგილას არის და მაინც და მაინც არ ჩანს მისი აქტივობა, მაგრამ დიდი სურვილი, აი ცეცხლოვანი სურვილი ჩანს. Da, ღვთისმეტყველს წევნაც სამყარო გიწყობთ თქვენ ხელს. Აი, როცა სამყარო გიწყობთ ხელს, უკვე სხვანაირად როგორ შეიძლება, ბა? Სხვანაირად წარმოუდგენელია, ხო? Ბოლო, ასე ვთქვათ. Სამყაროს შეწევნით, სამყაროს დახმარებით, თქვენი ერთად ყოფნა ჩანს ჩემო კარგებო. Და ეს ჩანს აი ასეთნაირად. Რაინდი, ცხენზე ამხედრებული რაინდი, რომელსაც სურს შემოდგას ნაბიჯები თქვენ ცხოვრებაში. Რომელსაც გული და სულით უნდიხართ და აი ესეთი სამი არკანი ამოვიდა. Ღვთის შეწევნა, ღვთის დახმარება. Ღმერთი იგივე სამყარო, ხო? Სამყაროს ენერგიების შეწევნა. Ღვთის მადლი ენერგია, ანუ მადლი. Აი ეს შეგიძლიათ ამ სამ არკანს გადავუყოთ ფოტო და შეინახოთ. Კარგი, ჩემო კარგებო, დიდი მადლობა, რომ მიყურეთ, დიდი მადლობა, რომ მისმინეთ. Გამოხატეთ თქვენი მადლიერება ვიდეოს ქვემოთ, დაალაიქეთ, დააწკაპეთ. Თითოეული თქვენი ლაიქი მნიშვნელოვანია პირველ რიგში თქვენთვის, ტაროსთვის, ჩემთვის და ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის. Რაც შეეხება პერსონალურად ტაროს კარტის გაშლის სურვილთათვის, შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577 343. Vimeurep 599577 343. Damireget, dami mesijet, davtkvat dro saati da gavshebit tkventvis taro. Tkvensaven shekitvebze tkvenive chartulobit. Ushualo tkven titon dausavt shekitvas taros. Da am informatsiit iknebit gaptkhilebuli, anu sheiaragebuli. Gechodinebat ukve am urtiertobashi, sadats shedihart, kho? Itsqeba urtiertoba. Და თქვენ უკვე გეცოდინებათ, ეს ურთიერთობა სად მიგიყვანთ? Მალევე დასრულდება თუ გაგრძელდება და დაოჯახებით დაგვირგვინდება? Ну, რაღაც აი ესე გვეხმარება ტარო ჩვენ ყოველდღიურ ცხოვრებაში. Შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577 343. დამირეგეთ ამ იმესიჯეთ და გავშალოთ თქვენთვის ტარო. Მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება. Კარგად ყოფნა და ღვთისმეტყველება ქონოდეთ. Მომავალ შეხვედრამდე.